მოგესალმებით კოლეგებო, მოგესალმებით ბატონო მიხეილ. თავიდან მინდა აღნიშნო, რომ საზოგადოებამაც დაინახა რაღაც შესაშური ცოდნა გამოავლინეთ თქვენ კონცენტრების მუშაობის სპეციფიკის, თვით BBC-ს მაღალ პროფესიონალურ გამომძიებელ ჟურნალისტებსაც კი შეშურდებოდა თქვენი. ალბათ ამაზე ცალკე პასუხის გაცემა არ იქნება ცუდი ჩვენი საზოგადოებისთვის. მეორე ასეთ მიმართულება ითხვის რვაში, როდესაც მიმდინარეობს გამოძიება საქართველოში, მიმდინარეობს გამოძიება გერმანიაში, ესპანეთში, ეს არის ტრანსნაციონალური დანაშაულის გამოძიების საკითხი. მაშინ, როდესაც BBC-ს რეპორტაჟის შემდგომ კეზერაშვილის სავარაუდო დანაშაულის ფაქტზე ბრიტანეთის სასამართლომაც სავარაუდოდ უნდა იმსჯელოს, ხომ არ ფიქრობთ თქვენ, რომ კეზერაშვილის სავარაუდო დანაშაულის გაურცობას ცდილობთ თქვენ მთელს ქვეყანაზე, მაშინ, როდესაც საქართველოს გულისხმობ, მაშინ როდესაც თქვენ სწორედ საქართველოს პარლამენტში ცდილობთ საგამოძიებო კომისიის შექმნას, ისე კი ჩვევია თქვენი პოლიტიკური გუნდის ფელაც ლიდერ საკუთარი ქვეყნის საფრთხის ქვეშ და დარტყმის ქვეშ დაყენება ეს საზოგადოება კარგად იცის და კარგად ახსოვს და ეს ყველაფერი ხო არ არის მიზანმიმართულად გათვლილი იქითკენ, რომ ქვეყანამ არ მიიღოს კანდიდატის სტატუსი და სწორედ ისეთ პერიოდში, ისეთ ეტაპზე ხდება ასეთი წინადადებების დაყენება, რაც კონტრაპროდუქტიულია ქვეყნის ევროპული ინტეგრაციის. მადლობთ. ეკავოდიშარია რომან გოცერიძე. ბატონ მიხეილ, მე შევერთები.